ლაივში და მე გავაგრძელოთ. სალამი მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მოკლედ მინდა გითხრათ და ძალიან სწრაფად დავასრულო ეს ლაივი. დაგპატიჟებთ ყველას. მე გითხარით ადრე, რომ შესაძლებელია კიდევაც, რომ ის მისია, რომელიც სამარ მეფის არში იყო, გადაიდოს და საერთოდ არ შესრულდეს ამ მოკლე პერიოდში თქო და მინდა ამის შესახებ ვისაუბრო დღეს. მოკლედ მომივიდა ნიშნები ამ 2 დღის განმავლობაში, რომელი ნიშნების მიხედვითაც არის ესეთი ინფორმაცია. ამიტომ გთხოვთ გადაუზიაროთ ყველას, ვისაც აინტერესებს ეს თამარ მეფის აკლდამის გახსნის საკითხი. ესე იგი, არის ესეთი ინფორმაცია. თქვენ იცით, რომ როდესაც სული მისიონერულად მოდის ამ დედამიწაზე, ის ასრულებს თავის მისიას და ისევ გადის, ხო? ესეთი მისია აქვს. სულს აქვს ესეთი უფლებები, რომ მან შეცვალოს თავისი მისია ამავე ცხოვრების პერიოდში და სრულიად სხვა გზით აიღოს მიმართულება, რა თქმა უნდა, ამის უფლებას აძლევენ სულს, თუ კი ის მიხვდება მისიო ცხოვრების მანძილზე რა მისიას ატარებს და თავის თავად გასოცხლდება ის უკვე თავისივე სხეულში, ანუ გარდაცვლილიდან აღდგება. სწორედ ასეთი ვითარება მოხდა სწორედ აი ამ დღეების მანძილზე და ის მისია, რომელიც რამდენიმე თვის წინ თამარ მეფის საკითხს ჯერ კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა, გაიხსნება თუ არა თამარ მეფის აკლდამა და ასე შემდეგ. ეს მისია მეგობრებო სრულიად შეიცვალა და მინდა გითხრათ, რომ რაც არ უნდა გასაკვირი აღმოჩნდეს თქვენთვის, სავარაუდოდ და ჯერჯერობითი ნიშნებით, რაც ახლა მომეცა, ამ მისიას ასრულება არ უწერია განა, იმიტომ რომ ეს შეუძლებელია, არამედ არ უწერია, იმიტომ რომ ეს არის თამარის გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება არის ასეთი. თქვენ მართალია იმისათვის, რომ მომზადებულიყავით თამარ მეფის აკლდამის გახსნისთვის. აქ რამდენიმე ათეული თავი ელოდება ამ საკითხს და მინდა ამ ათეულ თავს უთხრა, რომ და მართალია ძალიან გულით ელოდებით ამ საკითხის გამოგაშღერებას. ეს საკითხი უკვე თქვენ მოგეცათ იმისათვის, რომ ზეციურ ძალებს დაენახათ ის რეაქცია, რა რეაქციაც შემდეგ გატრიალდებოდა ამ ამბავთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ, რომ ზეციური ძალები ელოდებიან იმ პირის გადაწყვეტილებას, რომელი პირის აკლდამაც უნდა გაიხსნას. ანუ ესე იგი გამოდის, რომ თამარ მეფის აკლდამის გახსნაზე თუ საუბარი, თამარ მეფის გადაწყვეტილებას ელოდებოდნენ ზეციური ძალები, ხომ ასეა? ხო და თამარ მეფის გადაწყვეტილება ასეთია, მეგობრებო, სულ რაღაც რამდენიმე საათის წინ გამიცხადდა. თამარ მეფის გადაწყვეტილება ასეთი არის, რომ ის რეაქცია, რომელსაც თამარ მეფე თქვათ ელოდა იმ ხალხისგან, რომელი ხალხისთვისაც მოვიდა, აბსოლუტურად სულ სხვანაირი აღმოჩნდა და ამიტომ მისი სურვილია, აი ზუსტად გეუბნებით იმას, რაც მე მოვივიდა. მისი სურვილია, რომ ამ ეტაპზე თამარ მეფის აკლდამის გახსნა რამდენიმე ასეული წლით გადაიდოს. ეხლა თქვენ ალბათ იკითხავთ, რომ სად ველოდოთ ასეული წელი, არც ვიცოცხლეთ მანამდე, ან ვიცოცხლეთ მანამდე, ხო, ეს უტოპიური კითხვებია. კითხვები, რომელიც უტოპიურია რა. ეხლა ზოგიერთი 100 წელში კვდება და ზოგიერთი 100 წლის იქით ცოცხლობს, ვისთანაც აღდგომა დაწყებულია და ვისთან სიკვდილი აღარ არსებობს, ხო? ანუ მე იმ სულებზე ვიძახი, ვინც იცის, რომ გავა ამ სხეულიდან და ისევ დედის მუცლიდან აიღებს ხორცს და კვლავ შემოვა სხეულში და ის ერთი და იგივე წრეზე რო ტრიალებს ეს ყველაფერი და აი ამ სანსარაში რომ არის. ერთი სიტყვით იმ ხალხს საუბრობ, იმ ხალხს ვესაუბრები, რომელ ხალხსაც გაცნობიერებული აქვს, რომ სიკვდილი არ არსებობს, ხო, ქრისტეს მსგავსად. ასე რომ მე მინდა გითხრათ, რომ თამარ მეფის გადაწყვეტილება ასეთია, რომ ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა მას თქვენთან ერთად ეს საკითხი განეხორციელებინა, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ამას ძალიან დიდი ძალების ხარჯვა უნდა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო ბოლო შანსი, აი საქართველოს მომავლის ბოლო შანსი, რომ თამარ მეფის აკლდამის გახსნას რაიმე სასაკითხილდღეო საკითხი მოეწვია, მინდა გითხრათ, რომ აი პირდაპირ მნიშვნელობით რა
რასაც დასთეს იმას იიმკიო რა და რაც დათესა ახლა ეს ქართულმა მოსახლეობამ არის ის რომ მოიმკო ის რაც არის თავის სარკე არის ის რომ არა იმოქმედა რა და ამიტომაც ვერ მიიღებს ვერაფერს ხო არ იმოქმედა ერთი კაცის მოქმედება არაფერს არ შველის ერთი კაცის მოქმედება ეს აბსოლუტური აბსურდია, რომელიც თამარ მეფისთვის საინტერესო იქნება. თამარ მეფე მოდის იმისათვის, რომ თავისი ხალხი გადაარჩინოს. თუ თავისი ხალხი აქ არ დახტო ფხიზელი, ვინ გადაარჩინოს? ხო? არავინ არ გადაარჩინოს. ამიტომ ისევ და ისევ არის საკითხავი, რამდენიმე ასეული წლით თუ გადაიდება ეს საკითხი, არ ვიცი რატომ თუ გადაიდება, იმიტომ რომ საინტერესო ის არის, რომ არსებობს ეზოთერულ სივრცეში ბოლო შანსი. ხო, აი შესაძლებელია რომ ნებისმიერ თქვენგანმა რაღაცა შეცვალოს მაინც, ხო? და ყოველ წამს რაღაც იცვლება, ყოველ წამს ინფორმაცია იცვლება, ყოველ წამს შეიძლება რაღაცა ერთი მიმართულება იყოს, გადაწყვეტილი იყოს, წერტილი არ არის. სანამ წერტილი დასმული არ არის, მანამდე ყოველ წამიერად იცვლება რაღაცა. აი წერტილის დასმა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც სხვათა შორის ამ დღეებში მე დავუშვი წერტილი იმას, რომ აი ეს მეორედ მოსვლის საკითხები გადაიდო და ბოლოს წერტილი დავუშვი, რომ ეს მეორედ მოსვლა აღარ უნდა გადაიდოს და დაეშვა მას წერტილი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ის რომ თამარ მეფის აკლდამის გახსნას თქვენ მოისწრებოდით, ესეც განხილვის თემა იყო. განხილვის თემად ითვლებოდა ეზეციურ სფეროში, მაგრამ არის ესეთი მომენტი, რომ აი რაღაცით ხო უნდა დაიმსახუროს ადამიანმა რა ეს შრომა და თუ არ დაიმსახურა ერმა აი რისთვის გააკეთონ და რისთვის იწვალონ ზეციურმა ძალებმა ხო ამიტომ დაპაუზდა ანუ დაკაფსულდა ეს საკითხი და მინდა გითხრათ რომ ძალიან ჩვეულებრივად რა ეხლა არც არაფერი შეიცვლება ისეთი დიდად ჩვეულებრივად გაგრძელდება ეს ცხოვრება როგორც აქამდე ცხოვრობდნენ კაცობრიობაში და ისიც მომივიდა რა მე ინფორმაციად რომ არანაირი მეორე მოსვლის აპოკალიფსური სურათები არ იქნება აი რომ იძახიან რომ ეხლა ისეთი ამბები დატრიალდება არ დატრიალდება არაფერი რამდენიმე ასწლეულით ისევ გადადეს იმიტომ გადადეს რომ კაცობრიობა ჯერ არ არის მზად ამისათვის და სხვათა შორის თამარი როდესაც აი ერთი და იგივე წრეზე კი გასაგებია რომ ჩამოვიდა დედისმისლა ხორცი აიღო ბევრი იწვალა ბევრი ენერგია ხარჯა მაგრამ ხედავს ვითარებას რომ ის რაც უნდა მომხდარიყო და თამარ მეფის აკლდამა გახსნილიყო ვისთვის და რისთვის ხო ეს ისევ ქართველი ერისთვის და ქართველი ერის გადასარჩენად ეს უკვე ისეთი თემაა რომ ქართველ ერს არაფერი გადარჩენა არ სჭირდება ჩვეულებრივად ცხოვრობს გააგრძელებს სიცოცხლეს ისევ იმდენი ათასწლეულის წრეზე ტრიალით და მონობაში როგორც თავისი არჩევანი იყო და საბოლოო ჯამში, როდესაც ადამიანი გამოფხიზლდება და აღსდგება, ანუ ისე რომ არ დასჭირდება სასწაულების ნახვა და აი თამარ მეფის აკლდამის გახსნა და უკვე იმ დონეზე იქნება რომ თვალხილულად ხედავდეს ვინ არის, ხო? აი იქ უკვე თამარ მეფის აკლდამის ძებნას კი აღარ დაიწყებენ, ამიტომ დაიწყებენ იმას, რომ აი დასახელებას შენ ხარის გიცანი აი ეს გიცანის საკითხი მეგობრებო გეცემანიის ბაღში რომ ავედით და რომ ვიცანით რომ გეცემანიის ბაღი თურმე აქ არის და არა ისრაელში და ასე შემდეგ აი საკითხი რამდენიმე ათეულ თავში დაწყებულია რამდენიმე ერთეულში და ათეულში იმდენად ცოტა ხმამაღალი ნათქვამია ათეულში შეიძლება ცოდნის დონეზე წაკითხულიდან აქვს ის ნასწავლი ინფორმაცია, მაგრამ შეცნობით რამდენიმე ერთეულს აქვს მხოლოდ შეცნობილი. აი ეს რამდენიმე ერთეული, რომელმაც შეიცნო ეს საკითხები, ძალიან ცოტა არის, მიზერული არის. ამიტომ იქიდან გამომდინარე 2026-ში გამობრძანდეს, უნდა 2026-ში გამობრძანდება, დიახ, გამობრძანდება, ოღონდ არასრულყოფილი სახით. აი თქვენ იხილავთ მალე ძალიან საინტერესო საკითხებს, რომელიც შემდეგ თქვენს გააქტიურებას დაიწყებს შემდეგი რამდენიმე ათასწლეულისთვის, რამდენიმე ასეულწლეულისთვის, უბრალოდ 1000 წლეულის საერთო ჯამში. აი ეს 1000 წლეულის ჩინში გამოსული 1000 წლეული ერა, რომელიც ახლა დაწყებულია უკვე 2026-ში ჩინშია გამოსული, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დროს გავწდით და სივრცეს გავწდით,
დროსა და სივრცის მიღმა ვართ, აი ეს ჩინში რაც ჩვენ შევიცანით, ამას შეიცნობს რამდენიმე ასწლეულში ადამიანი. აი ახლა ამას რა თქმა უნდა დრო სჭირდება, იმიტომ რომ როდესაც სულები, რომლებიც ძალიან გამოუცდელი სულები არიან, სულები, რომლებიც ახალდაბადებულებად ითვლებიან, ის სულები, რომლებსაც ჯერ სწავლა სჭირდებათ, აი მათი დანდობა მიმდინარეობს ახლა და მათი სწავლება მიმდინარეობს ის რომ შენ მართალია ჩვენ რამდენიმე ერთეული ადამიანი ამას თვალნათლივ ხედავთ, მაგრამ ამას რამდენიმე ათასეული და რამდენიმე მილიონობით ადამიანი ამას ვერ ხედავს. ამიტომ ძალიან ჩვეულებრივად გაგრძელდება ცხოვრება, ძალიან ჩვეულებრივი წესით გაგრძელდება ცხოვრება. ისევ და ისევ აღმდგრები იმუშავებენ ამ საკითხზე, რომ აღდგომა აი როგორც დღემდე მივდიოდით და ყოველწლიურად ჯეჯილს ვთესდით, კვერცხს ვღებდით, ქრისტიანს გეჭეშმარიტად ერთმანეთს ულოცავდით, ისე გააგრძელებენ ცხოვრებას იქამდე სანამ კაცობრიობა მართლა ვერ შეიცნობს რა საიდუმლო სერობასთან გვაქვს საკითხი, რა საიდუმლოებებთან გვაქვს საკითხი ქრისტესთან დაკავშირებით. იქამდე სანამ ეს სრულად სამღვდელო საზოგადოება არ ამოწყდება მთლიანად აი ამ თავისი უაზრო ძველი აღქმისეული რიტუალებით, ხო? ამოწყდომაც მაგას ნიშნავს, რომ თავის თავს თვითონ გაწყვიტავს, გაანადგურებს. მართალი გითხრათ ძალიან ჩვეულებრივად და ისე როგორც ის სამყარო უდგება ამ საკითხს, აი ნახეთ როგორი რამე არის ესეთი მომენტი რა. მე რო ვკითხე აი იმ ხმას, რომ აი რატო არ შეიძლება რომ ეხლა მოხდეს, ხო? პირდაპირ მნიშვნელობით ჯერ არ არის კაცობრიობა მზად. არ არის ჯერ კაცობრიობა მზად. აი როგორ შეიძლება რომ მოხდეს, იცი ძალიან ადვილად და მარტივად. სანამ კაცობრიობა არ ისწავლის ერთმანეთის მოსმენას და რასაც ამბობს მეორე იმის გაგებას და შეთავისებას, პატივისცემას ამ სიტყვების, იქამდე მონობაში იქნება ადამიანი და იქამდე იქნება მარიონეტი. და როდესაც ის ისწავლის შემდეგ აი ამას, რომ თითოეული ადამიანის თითოეული სიტყვა ძალიან ყურად უნდა იყოს და მნიშვნელოვანია თვით გიჟად წოდებულისაც კი, თვით ხელგაწვილისაც კი, თვით ბავშვისაც კი, აი მაშინ მიხვდება კაცობრიობა, რომ ძალიან დიდ საღათას ძილში ძინავდა და აი მაშინ შეიძლება დაიწყოს ის, რომ მე გიცანი, შენ გიცანი, მიცანი, გიცანი, დიახ. ასე რომ ჩემო კარგებო, გააგრძელეთ ცხოვრება ვითარცა ნოეს დროს, გააგრძელეთ კიდევ რამდენიმე ასწლეული გადაიდო და აბა თქვენი ცით კიდევ რამდენიმე ასწლეული შეგიძლიათ იყოთ მონობაში, ან გამოფხიზლეთ სრულიად. დრო დაჩქარებულია, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ცვლილება მოხდა ამ სამყაროსეული, ცნობიერი, ისევე ფიზიკური, ისევე მენტალური, ხო? ფიზიკურში მაგალითად ჩვენ გვაქვს ტექნოლოგია, რომელიც დიდი ხნის მანძილზე არ იყო, აი რამდენიმე ათასწლეული დაკარგული იყო ეს ტექნოლოგიები. ჩვენ მივახცევთ კიდე ძალიან დიდ ტექნოლოგიების განვითარებას, ისევე როგორც არის პირამიდების აგება. ჩვენ მივახცევთ ისეთ ტექნოლოგიებს, ჩვენ ნიშნავს კაცობრიობა, მივახცევთ ისეთ ტექნოლოგიების გამომუშავებას, როგორც ეს ერთი ადგილიდან მეორეზე ფაქსივით გადაიგზავნო, ჩვეულებრივად ფაქსივით გადაიგზავნო და იქ საქართველოდან ამერიკაში გაჩნდეთ წამიერად. ჩვენ მივახცევთ ძალიან ბევრ საკითხს, სადაც აღარ იქნება ამას მნიშვნელობა, ცოცხალი ხარ თუ მკვდარი ხარ, ამის გამოძახებას და ამის რეაქტივიზაციას. ჩვენ მივახცევთ ძალიან ბევრ საინტერესო რამეს, სადაც აღარ დაგჭირდება ასეთი საოცრებების ხილვა, როგორც არის თამარი საკლდამის გახსნა. ეს არის ძალიან
აი როგორი ბავშვური რაღაცა იცი რომ აბა მაჩვენე პური როგორ ცხება და რაღაცა ბავშვს ვასწავლო აი პური როგორ ცხება და აუ ბავშვს გონია რაღაცა და ამასობაში ჩვეულებრივი საკითხია ხო აი თამარის აქტამის გახსნა ეს ძველია უკვე მოძველი და აი უკვე როგორი რამეა იცი დრო ისე სწრაფად მიდის ასტრალურ სამყაროში რომ ფიზიკური ვეღარ ეწევა მიუხედავად იმისა რომ რამდენიმე ათეულმა ადამიანმა გაუსწრო დროს ფიზიკურად იმ კაცობრიობის გონება რომელიც პირდაპირ იმშოვით დატყვევებული იყო ამ სივრცეში რასაც ძველი აღთქმისეული რელიგია ეწოდება ხო ძველი აღთქმისეული რელიგია და რიტუალები აი იმ ცნობიერებამ ვიღარ გაკაჩა იმ რამდენიმე ათეული ადამიანის სივრცეში მოხვედრის და აი ახლა იტრიალებს მართალია თამარმა თავისი თავი განაცხადა ეხლა რა თქმა უნდა ეს უკრავებაა უკვე შეიძლება რამდენიმე ადამიანი გავიდეს სხეულიდან მაგრამ ის არნიშნავს რომ მკვდარია დატოვა თავისი სიტყვა მათ შორის მეც და სხვათა შორის შემდეგი დაბადების წლისთვის ხო სული წმინდა ასეთია რომ შემდეგისთვის ამზადებს კვლავ თავის სანსარიდან გასვლას თავის ავატარს რომ მან იხილოს თავის თავი ამოიცნოს უფრო განავითაროს კიდე იდეა უფრო მეტი სიხშირეები აწიოს კაცობრიობაში და უფრო მეტად დაეხმაროს სიბნელეში მყოფ საღათას ძილში ადამიანებს რომ ისინი ამოქაჩოს მაღლა რა თქმა უნდა ეს ვერ ხდება ერთ დღეში და ორ დღეში ეს შეიძლება მოხდეს რამდენიმე ასრეულში ხო ამიტომ ჩემო კარგებო ეს არის მნიშვნელოვანი თემა რომ თამარმა თავისი მისია გააკეთა თავის მისიას აკეთებს მართალია ეხლა შეასვენებს ის ადამიანებს ისე რომ აი ამ აპათიიდან როგორც არის აი დაცინვა და უბრალოდ აი ის დაცემული მდგომარეობა საიდანაც ისინი ხედებიან ის დაელოდება მათ ამოქაჩვას ის დაელოდება მათ განვითარებას ის დაელოდება მათ ცნობიერ ზრდას და შემდეგ როდესაც ისინი იქნებიან იმ დონეზე რომ ეს სიტყვები გაიგონ აი ახლა რაც ამ 4 წლის განმავლობაში ჩემი პირიდან გაშვერდა ხო აი რამდენიმე ასწლეული თუ დასჭირდება ამ საკითხს აი მე კიდე ხა რა უნდა დედის მუცლიდან აიყებ ხორცს და ისევ დაიბადები და ისევ გაიჩიტები ამ რეალობაში მოკლედ ერთ სიტყვით საქმე ის არის რომ უკვდავება დაწყებულია უკვდავებაში ძალიან ბევრი ინფორმაციული ველი არის რომელიც შეგიძლია ესე გააკეთო შეგიძლია ისე გააკეთო მართალია სულიწმინდამ გითხრა რომ 2026 წელს გამობრძანდეს უნდა თამარ მეფის კაბა კი ბატონო გამობრძანდება თამარ მეფის კაბა ხოლო არა სრულყოფილი სახით და როდესაც ის დრო მოვა რომ მკვდრები აღსდგებიან აი მაშინ უკვე ნამდვილად ცოცხალი ის ვინც არის ხო ცოცხალია ის ვინც არის და დასჭირდება იმას თავის მტკიცება როგორც დღეს სამწუხაროდ დღეს ხდება რომ თავის მტკიცება სჭირდება ჯერ კიდევ ჭეშმარიტებას და სიმართლეს და ის დრო როდესაც მოვა როდესაც მკვდრები აღსდგებიან და ზომბირებული ადამიანები ჭეშმარიტებას არ დაუწყებენ ჭამას და ჩიჩქნას არამედ შეულებრივად სიხარულით მიიღებენ იმ ჭეშმარიტ საკითხს რაც არის და რეალურია და არა მხოლოდ დაუძახებენ მას არამედ სიხარულით შეიცნობენ მას აი როდესაც ის დრო მოვა შემდეგ გაგრძელდება რა თქმა უნდა ის ეტაპი რომელზეც ჩინიდან ჰაიჰუე ურფონ ლიში გადავდივართ დიახ ანუ ჩინიდან ლიმდე ჩილი აი როდესაც ჩილი ფეფერს ის დრო მოვა მაშინ უკვე კაცობრიობა საკმაოდ წინ იქნება მისთვის უკვე მატერიალური სამყარო ძალიან უკან მოტოვებული თემა იქნება ეს ფულზე დამონება და ოქროზე და ვერცხლზე დამონება ძალიან ისეთი თემა იქნება რომ აი ერთ დროს ჩვენ რომ ქვის ხანის დროს რომ ესეთი ქვებით ვთლიდით ბაზრ იარაღებს და დღეს ხომ განვითარებულები ვართ ესეთი თემა იქნება რომ რა დრო იყო ეგ როცა ფულზე იყო კაცობრიობა დახამებული ხო აი ესე მოიგონებენ ამ დროს
და როდესაც მოვა ის დრო, როდესაც ფულს მნიშვნელობა აღარ იქნება არამედ ადამიანის სულიერ განვითარების საკითხებს დიდ მნიშვნელობას მიანიჭებენ და აი ნახეთ როგორ იქნება სულიერი საკითხები, როგორიც არის ტელეპათია, ეზოთერიკა, შორჭრეტა, სიღრმეებში ხედვა და ასე შემდეგ, ეს იქნება როგორც ფული დღეს. ხო, ადამიანები, რომელსაც ამის უნარი ექნებათ, ეს იქნება ის განძი, რომელგანაც კაცობრიობა დღეს მაგალითად რამდენიმე ტონობით ოქროში ხედავს, ხო? და მანეთებში, ევროებში თუ ლარებში. აი ესეთი გადახარისხება მოხდება და ადამიანების ზრდა მენტალური და როდესაც ეს მენტალური ზრდა საბოლოო სახეს მიიღებს იმისას, რომ კაცობრიობა მართლა უკვე დაიღლება ამ თამაშებით და ისიც მოსწყინდება, რომ აი აქედან საქართველოდან უცბად ამერიკაში გაჩნდეს ერთ წამში და იქაც ყველაფერი ნახოს და აქაც ყველაფერი იცოდეს და საბოლოო ჯამში ყველაფერი გაიცნოს წერტილში და მძიმეში, ან თითოეულ უჯრედში გაიცნოს ყველაფერი ამ დედამიწაზე, რაც კი მოცემულია საბოლოო ჯამში კაცობრიობა რომ მოითხოვს ახალ ეტაპზე გადასვლას, იმისას რომ ჩვენ აღარ გვჭირდება უკვე ეს მენტალური განვითარება უკვე ყველანაირად მზად ვართ და როდესაც მოითხოვს კაცობრიობა რომ ახლა უკვე ჩვენ მზად ვართ, მაშინ უკვე დაიწყება სრულად ახალი ეტაპი, რასაც ალბათ ერქმევა გაჩინოსნება ალბათ რა. ხო, გაჩინოსნება, იმიტომ რომ გაჩინოსნებისთვის კაცობრიობა, აი როგორ გითხრათ რა, ჩემთვის ძალიან ადვილი თემაა გაჩინოსნება, აი ძალიან ადვილი თემა, მაგრამ როგორ ჩანს, აი ახლა მე ვაკვირდები რეაქციებზე ადამიანი YouTube-ზე, თუ ერთი ადამიანი გაჩინოსნებას საინტერესოდ მიიჩნევს, 20 ადამიანი ამას დასცინის, ანუ 1/20-ზე ძალიან ცოტა არის ერთი ადამიანი იმისათვის, რომ ან უნდა წავიდეთ ძალიან დიდ რადიკალურ ცვლილებებზე, როგორც არის ამ სულების ყველას განადგურება. რაც სამყაროს, რა თქმა უნდა, არ სურს ამ სულების განადგურება, ეხლა 20 გაანადგურო და ერთი დატოვო, ეს არის რაღაც ძალიან ისეთი იალდაბაოთიური, ანუ იხვიური, ხო? იახვიური. და ღვთიური არის ის, რომ ერთი თუ არის კონსმოსული და 50 ვერ არის კონსმოსული, იმ ერთმა 50-ის გულისთვის გაწიროს თავი. აი ეს არის ღვთიური, რაც ქრისტეს ცნობიერებაა. და განჩინოსნება, ხო? კი, სოფო ზუსტად ეგრეა. და აი ეს განჩინება და განჩინოსნება, როდესაც ყველაში აი რო იქნება რა 50 რო კონსმოსული იქნება და ერთი ვერა, ხო, აი მაშინ უკვე მოხდება განჩინოსნება. ეხლა უკვე ჯერ ეხლა ნახე როგორი რამეა, იცით, ძალიან საინტერესოა. ჯერჯერობით პატარა აღუასულები, ხო, ახალი დაბადებული სულები, რომლებიც ჯერ კიდევ გვირგვინზე ოცნებობენ და ჯერ კიდევ პოზიციებზე და აღიარებაზე ოცნებობენ. აი ესეთი დაბადებული დედისმოციდან დაბადებული სულები გადავიდნენ მეოთხე კლასში. ხო, ესე რომ კლასების მიხედვით რომ ვიმჯეროთ, მაგალითად, ვთქვათ პირობითად 12 კლასიანი სწავლება არის ამ სამყაროსეული და აი ეს სულები როგორიც იყო ილია მეორის და სხვა ადამიანები, ვინც მიიყოლა თან, მათი სულები რომ მეოთხე კლასში გადავიდნენ, აი მე-12 კლასელები ჯერ კიდევ დაელოდებიან, რომ აჰა, მიდით, აბა როდის მიახსევთ იმას, რომ აი არ იყოს ეს თქვენი სულის გაყიდვა რო აღარ მოხდეს რაღაცა მატერიისა თუ აღიარების გამო, ხო? რაღაცა სახელისა თუ დიდების გამო, რომ არ მოხდეს სულის გაყიდვა. და როდესაც უკვე კაცობრიობა მიაღწევს სულიერი განვითარების უმაღლეს დონეს, რომელიც არის მე გავცემ და არა მივიღებ, ანუ მე სიამოვნებას გაცემაში უფრო პოვრობ ვიდრე მიღებაში, აი კაცობრიობის ამ სულის მდგომარეობის დროს უკვე მოხდება თამარის გამოჩენაც მეგობრებო, დიახ. თუმცა იმ კაცების და ქალების
იმ ერთეულების თვის, რომელიც უკვე ხედავს ბევრ რამეს, იმათვის თამარიც ცოცხალია, ქრისტეც ცოცხალია, დროიდან გასულია, ყველაფერი ერთ დროში ხდება და იცოდეთ, რომ რამდენიმე ათეული ადამიანი ცოცხალია და დროიდან გასულია, გაერთიანებულია დროში და ამ ყველაფერს უკვე ხედავს, რაც უნდა მოხდეს აი იმ 8 მილიარდი ადამიანისთვის რამდენიმე ასეულ წელიწადში. უკვე წინ არის. მათ აღარ სჭირდებათ ეს სასწაულებრივი რაღაცეების ნახვა, რომ დაიჯერონ მართლა. აი, ვის უნდა რომ დაიჯეროს, ხო? ვის უნდა რომ დაიჯეროს? იმას, ვისაც არ სჯერა. ვის უნდა რომ ფიზიკურად შეეხოს, აი თუნდაც იმ წმინდა ცეცხლი რომ გადმოდის ვითომ იერუსალიმში. ვის უნდა ეს? იმას, ვისაც არ სჯერა, რომ ქრისტე არსებობს, სასწაულების რომ სჯერათ. სასწაულების დონეზე რომ ამყარებენ თავის რწმენას. აი ეს არის, რომ ვისაც ჯერ სასწაულების ხილვა სურს, ის ჯერ ძალიან დაბალ სულიერ დონეზე არის, რომელსაც სურს სასწაულებრივი რაღაცეების ხილვა. აი მაგალითად როგორც ვიღაცებს სურთ თამარ მეფის აკადემიის გახსნა და თამარ მეფის დანახვა, როდესაც არა ირეალურ, ანუ რაც არის არასაჭირო, ესე რომ ვთქვათ რა. არასაჭიროა იმ ხალხისთვის, ვინც უკვე იცის რა შეასაქმე. ვინც უკვე ბევრ ნიშნებს ამოიცნობს და ვინც უკვე სძლია ამასოფლისა ამაოებას. მე რომ კლასში ვარ მას, მე რომელ კლასში ვარ მას. ილია, შენ ხარ, მე გეტყვი შენ, რომ შენ კლასში არა ხარ, შენ უკვე მასწავლებელი ხარ. დიახ. მე თორმე კლასში, მე თორმე ტანი და ენი კლასში. კლასი ლასი, ლასი სკოლა ტყუილა არ არის შემორებული. ლასი სკოლა ტყუილა არ არის შემორებული. სკოლა ლასო. მე რომელ კლასში ვარ? სოფ. შენ უკვე დოქტორი ხარ. დოქტორი. დოქტორი მეცნიერებათა დოქტორი ხარ. იცით რა არის მეგობრებო? ადამიანებს სურთ ერთ დონეზე ყოფნა. იმიტომ რომ კომფორტში გრძნობენ თავს, რაზეც მოერგნენ იმაში ადვილია ყოფნა და ცურავენ ერთ მდორე წყალში, სანამ არ აყროლდება ეს წყალი, ხო? მე დღეს მაგალითად არქივში ვიყავი და როგორც ეს ბოლო დღეები და ერთი მღვდელი, ანუ კაბიანი კაცი ვნახე, შემოვიდა და რაღაცეებს იკვლევდა. ეს კაბიანი კაცი ახლა ეთნიკური გარეგნობის მიხედვით პირდაპირად არ სჭირდებოდა მე მის პასპორტში არც მინდა რომ ჩავიხედო, უკვე ხედავ რომ ის არის ებრაელი, ანუ იუდეველი, ხო? და ქართული მცოდნე იუდეველი ჩვეულებრივად მართლმადიდებლური კაბით გადაცმული, ხო? ეს ჩვეულებრივი საკითხია უკვე საქართველოს ეკლესიაში, რომ მართლმადიდებლები, ანუ იუდეველები მართლმადიდებლებად აცხადებენ თავს, ასაღებენ უფრო სწორედ თავს, თორე ქრისტეს იმაგად არაფერი არ სწამთ. და შევხედე ამ კაცს, შევხედე და იმანაც მიცნოდა, მეც ვიცანი ენერგეტიკულად, იმიტომ რომ რაც იგრძნო იმან მეც ვიგრძენი და მასთან მოხდა ესეთი მომენტი რა. უცბად მესამე ენერგეტიკული ველი გაუაქტიურდა. ეს არის მეს ენერგეტიკული ველი, სანამ გულამდე ახვალ. სიყვარულის არის უკვე მეოთხე ენერგეტიკული. მესამე ენერგეტიკული ველი იმდენად გაუაქტიურდა, რომ როგორც ის არის დაერჭოს ღვიძლში ისე მოხდა რა. და
უბრალოდ ამ მამაკაც შემდეგ თვალი ავარიდა, იმიტომ რომ მე რომ ეს ენერგეტიკულად კიდევ გამეგრძელებინა, შეიძლება ეს კაც ცუდად გამხდარიყო. იმიტომ რომ უკვე ენერგეტიკულად მოხდა ძალიან დიდი ის არის რა, მეს გამოღვიძებაში, ეგოში ჩაესო პირდაპირ ის არის. და სახელზე ძალიან აწითლდა, აი როგორც ალი ისე აწითლდა ეს კაცი. და ხედავდი რომ რაღაცა დიდი ფურცელი ქონდა უკვე გადმოწერილი. ხო და ენერგეტიკულად როდესაც გავტესტე რას აკეთებს ეს კაცი, არაფერი საკეთილ დღეო საქართველოსთვის. ერთადერთი მე მინდა გითხრათ რომ ეროვნულ არქივში ვხედავ ძალიან ბევრ რუსს და არა ქართველს, მაგრამ ქართველებიც არიან კი. რას ეძებენ, როგორ ეძებენ, რატო ეძებენ, საიდან აქვს ამდენი დრო, ვინ აფინანსებთ ამათ. ეს ყველაფერი ძალიან საინტერესო საკითხია, მეგობრებო, იმიტომ რომ მე ახლა ისეთ სივრცეში მოვხვდი, სადაც კაცობრიობა ცდილობს თავის გადარჩენას და ვხედავ ამ ადამიანებში აქვს ეს პოტენციალი. ახლა თვითონ ამ მღვდელსაც კი აქვს იმის პოტენციალი, რომ უმაღლეს ცნობიერებაში ავიდეს და ცნობიერად გაიაზროს ვინ, სად, როგორ იყო და ვინ არის. ამას არ სჭირდება მტკიცებულება, რომ ეხლა ჩვენ ქართველები ავდგეთ და დაუწყოთ ვიღაცა ეროვნებებს, რომ აი ჩვენ ვართ, როგორც სომხები აკეთებენ, როგორც ებრაელები, ჩვენ ვართ, ვინც ვართ, პირველები ვართ, ეს არ სჭირდება ქართველს ეს, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის ვინ არის. სწორედ მაგ დროს ელოდება თამარი. როდესაც მოვა ის დრო, რომ ქართველს კი აღარ დასჭირდება ის, რომ ამტკიცოს თავისი თავი, არამედ უკვე სხვას გაუჩნდება ის სურვილი, რომ რეალურად სიმართლე გამოიტანოს გარდა თეთრზე თეთრი თქოს და შავზე შავი და არ შეცვალოს ეს რეალობა, ხო, თეთრი შავით. ის სურვილი რომ გაუჩნდება იმ ებრაელსაც, რომ ბიჭო აღიაროს ის როგორც არის და ისე როგორც არის, თვითონ კი არ შეეტენოს დედის ჩურში, არამედ დედის ჩურში ვინც ის აღიაროს, ხო? აი რა ვიცი, ამ დროს ელოდება თამარიც და სრულიად ზეციური სამყაროც. რა თქმა უნდა, ქრისტე თავისთავად, ხო? ეხლა თამარი და ქრისტე არ გაიყოფ ერთმანეთისგან. ამიტომ მე მივხვდი ერთ რამეს რა. ეს კაცობრიობა, რომლებსაც ძალაუფლება დღეს ხელში აქვთ, არიან ჯერ კიდევ აპათიის მდგომარეობაში, რომ მე მინდა აღიარების მომენტში. მოდი ესე უნდა ვთქვათ რა. მე მაგალითად როგორც ქართველი ვაღიარებ ყველა ეროვნების ადამიანს, რომ ის არის ამ დედამიწის ლეგიტიმური მოსახლე. არის მისი ეროვნების და მისი ეროვნება არის სრულიად მისაღები. ყველასთვის უნდა იყოს მისაღები. ჩემთვის მისაღებია. როგორც კი მოხდება აღიარება და ამ ადამიანებს მოუშუშდებათ ეს იარა, რომელ იარასაც დღემდე ცდილობენ, რომ ყველანაირი მეთოდებით რამალამო აღარ წაიცვან, რომ მოუშუშდეთ, ხო, და შეუხორცდეთ. ის აიღო იარა აღიარების იარა, რომ არ აღიარა, ვინ არ აღიარა. წავიდეთ დაბადების პირველ თავში წავიდეთ, ვინ არ აღიარა ვინ. გინდათ გითხრათ ვინ არ აღიარა ვინ, რა თქმა უნდა აგერ ჩემი თქმა, აგერ წიგნი გადაშალეთ, წაიკითხეთ დაბადების პირველი თავი. იახვემ არ აღიარა თავისი შვილები. თავისი შვილები ღმერთ ევამ გაუჩინა ღმერთს შვილები წერია. მაგრამ 64-დან მაინც გამოაგდო ეს. რატო? იმიტომ რომ არ აღიარა თავისი შვილები. არ აღიარა, არც კაინი აღიარა და არც აბელი. იმიტომ რომ ევა 64-დან გამოყარა. და ევას ქმარიც, რომელიც შეუქმნა, რომლისთვისაც ევა შექმნა, ესე რო არ თქვა, ხო? იქიდან იწყება განკურნება, სულ თავში მივედი, გესმით? აი სულ თავში, როდესაც იახვე არ აღიარებს თავის შვილებს, თავისი შვილები დღემდე ცდილობენ, რომ იმდენი იწვალონ და იმდენი გააკეთონ, რომ იახვეს იმდენი ემონონ და იმდენი უკოცნონ ფეხები, რომ ამ იახვემ აღიაროს როგორც იქნება. და მე მინდა გითხრათ, რომ იახვე არასდროს არ გაღიარებთ ეგეთ მდგომარეობაში. იცით რატო?
იცით რა სჭირდება იახვეს? იახვეს სჭირდება შვილი, რომელიც მივა მამამის და სახეში ცხლიშავს ერთ მაგარს და ეტყვის: შენ თუ ჩემი მამა ხარ, ან 64-დან რატო გააგდე დედაჩემი, რომელიც იხმარე და მერე გააგდე, ხო? და ან კიდე მე რა დაგიშავე, როცა გავჩვდი. აი ესეთი კაცი სჭირდება იახვეს რა, რომ სახეში ცხლიშავს უკან თავის რაღაცა ნათესლარს. დიახ, ყველა ებრაელს ვეუბნები რა, ყველა ებრაელს. რა ებრაელი და რის ბრალი კაცო. ადექით და მაგ იახვეს მოგკითხეთ, ჯერ ევა რატო შეაცდინა და მერე, როდესაც ევამ შვილები გაუჩინა, ის ევა 64-დან რატო გამოაგდო. მერე რა, კაინმა აბელი მოკლა. ეხლა კაინი დასაჯა. ოღონდ კაინი ისე დასაჯა, რომ კაინის მომკვლელი 7 თავით დაწყევლა. ადამმა სეთი მისი შვილი აღიარა და როგორც უყვება ისტორიას ევაზე. ადამმა რო სეთი შვილი აღიარა, მას აღიარება აღარ სჭირდება. სეითის მოდგმა აღიარებაზე არ იბრძვის, აღიარებაზე იბრძვიან კაენის მოდგმა, რომელზეც იახვემ წყევლა გაუშვა. ვინც კაენს ხელი ან მის მოდგმას ხელი დაადოსო, 7 თავით დაისაჯოსო, 7 თაობით დაისაჯოსო. აი ესეთი წყევლა არის. და კაენის მოდგმა, კაენი იბრძვის დღემდე აღიარებაზე. და ეს აიღო იარა, რასაც ნიშნავს აღიარება. არის ის, რომ მოუშუშო კაენს გული. ვინ უნდა მოუშუშოს კაენს გული? თუ არა ისევ სეითის მოდგმამ. სეითის მოდგმა, რომელიც აღიარებული საზოგადოებაა და ეს არის სრულიად კეთილი ადამიანები, რომლებიც არც ვიღაცას რამეს ართმევენ, არც ვიღაცას რამეს ერჩიან, თავისთვის რომ არიან, თავისთვის რომ ზრუნავენ და სხვაზეც რომ ზრუნავენ, ეს არის სეითის მოდგმა. აი ამ სეითის მოდგმა, ამ პარტავან კაინის მოდგმაზე, რომელიც გაიძახის, რომ მეფე ვარ და მეფედ დადგა ამ დედამიწისა, ხო? აი იმ მეფეს სჭირდება მოვლა. იმ მეფეს სჭირდება აღიარება. გლეხს არ სჭირდება აღიარება. გლეხი მუშაობს. გლეხი არის სეითის მოდგმა, რაც დაავალა, ხო, რისთვისაც შეიქმნა. მაგალითად, ადამი შექმნა ღმერთმა. დადექი და ეხლა მოუარი ამ ცხოველებს და დედამიწასო და მიწად მოქმედება გააკეთე, ხო? დაავალა, ხო? დადექი და შენი პატრონეო. ეს არის გლეხი, რომელიც ჩვეულებრივად აკეთებს თავის საქმეს. მაგრამ აღიარება ვის სჭირდება? მეფეს. მას გვირგვინით სჭირდება. მას მომსახურებად სჭირდება. იმას კიდე გონია თავი, რომ გლეხის ბატონ პატრონია. არა და სინამდვილეში გლეხი რო არ იყოს, მეფე ერთი წუთითაც ვერ იცოცხლებს. იმიტომ რომ არ იცის მოვლა. არც ცხოველის მოვლა იცის, არც მიწის მოვლა იცის, არც საჭმლის გაკეთება იცის, არაფერი არ იცის მეფე. ამიტომ ეს ბრძოლა მიმდინარეობს დღემდე. თუ კაცობრიობა ამას გაიაზრებს, რომ ეს სისტემები აგებულია ამ სტრუქტურაზე და ამ ფორმულით, რომ ერთს უნდა აღიარება, რა თქმა უნდა, უფრო აღმატებულია გლეხზე, იმიტომ რომ ადამი მერე შეიქმნა და ის იახვე მანამდე შეიქმნა და ის ღმერთის შვილია და ეს ადამის შვილია. მაგრამ კაენმა ის არ იცის, რომ იახვეს შეშურდა ადამის. რატომ შეშურდა ადამის? იმიტომ რომ ადამი უფრო ახლოს იყო ღმერთთან. აი, ვისი შვილია კაენი? აი, სად ხდება აღიარების პრობლემები და აი, რას ცდილობს დღემდე ღობელთა და ებრაელთა საზოგადოება, რომ მიაღწიოს. მათ უნდათ აღიარება, მაგრამ სიცრუეში აღიარება. ისინი ვერასდროს ვერ იქნებიან აღიარებული, რადგან კაენი თავისმა მამამ არ აღიარა, რომელსაც დღემდე ემსახურებიან და ეთაყვანებიან და უკლავენ საკლავს და არიან ერთ ამბავში. როდესაც კაენი გაიაზრებს იმას, რომ მამამის მიუტრიალდეს და სახეში ცხლიშოს ის თავისი ქმედება, რაც გააკეთა, ხო? აი მაშინ დაიწყება გაბრწყინება. ახლა მე დაგემშვიდობებით, მეგობრებო, იფიქრეთ თქვენ ამ საკითხზე, მომავალ შეხვედრამდე და მე ვიცი, რომ 100 წლის მერე, 800 წლის მერე თუ 20,000 წლის მერე აი ეს კაენის შთამომავლობა, რომლებიც არიან ებრაელთა და ხურიათას შთამომავლობა, ოდესღაც მიხვდება ამას, რომ
დამნაშავე სეითის მოდგმა კი არ არის, რომელიც აღიარებს მას, უბრალოდ არც კი იცის, რატო სთხოვს სეითის მოდგმას მამამისის აღიარებას ეს კაენის მოდგმა, არამედ როდესაც მიხვდებიან სრულიად მღვდელთა საზოგადოება, ყვავებთა და რაბებთა საზოგადოება, რომ აღიარება უნდა მიიღონ მამამისისგან და არა კაცობრიობისგან. კაცობრიობა უბრალოდ არის ჩვეულებრივი სიმპტომი იმისა, რაც დაითესა თავში. ის ჭირი, რაც დაითესა სულ თავში, დაბადების პირველივე თავში, რაც მოხსენიებულია. წაიკითხეთ და მიხვდებით ყველაფერს. ხო და როდესაც აი ეს იახვე ერთხელ და სამუდამოდ თავისი შვილი კაენისგან მიიღებს მუშტს სხვაში, მაშინ მოჯდება იახვე თავის ადგილზე და დაემორჩილება ღვთის განგებას, რომელიც თვითონ კი არ არის, როგორც ამბობს, ის ვარ, მე ვარ, ვინცა ვარ, არამედ მასზე უფრო მაღლა მდგომი ის ღმერთი, რომელიც არის ქრისტეს მამა, რომელზეც ქრისტე ამბობს, ის არავის არ უხილავს და ის არის მამა ჩემი და დედამისიც მის გვერდით ზის, რომელიც არის სული წმინდა. აი იხვი ერთ დღესაც დაიკulis. აბა კარგად.